მადლობთ ხალხო მანანა კოლეგებო მოგესალმებით აქ ამდარბაში არ გონია იყოს რომელიმე ისეთი ადამიანი ვინც არ იცოდეს რომ ყველაფერს აქვს თავისი ფასი მოქმედებასაც და უმოქმედობასაც ნებისმიერ ნაბიჯს აქვს თავისი ფასი ისევე როგორც ფასი აქვს იმ საკითხების მიღებას იმ კანონების მიღებას რომელიც ხდება ბოლო 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში საქართველოს პარლამენტში და ამ ფას გარდა იმისა რომ ჩვენი მოსახლეობა იხდის ამ ფას იხდის მთლიანად საქართველოს ეკონომიკა ყველა კარგად ადევნებს თვალს საბერძნეთში მიმდინარე მოვლენებს სადაც მთავარი მიზეზი იმ პრობლემებისა რაც დღეს არის არის ის რომ წლების განმავლობაში სხვადასხვა მთავრობების პირობებში არასწორი პოპულისტური ეკონომიკური პოლიტიკა ხორციელდებოდა. ხორციელდებოდა ის ნაბიჯები იმ მომენტში გულის მოსაგებად, რომელიც ვიღაცის გულს გაახარებდა, თუმცა მთლიანობაში ქვეყანას პერსპექტივას უკლავდა. და ესეთი ქვეყანა, როგორიც არის ევროკავშირის წევრი, ნატოს წევრი და მისი ეკონომიკა ვერ უძლებს, უნდა ხდებოდეთ ყველანი რომ საქართველოს ეკონომიკა გაუძლებს თუ არ გაუძლებს იმ ნაბიჯებს რომელიც იდგმება. როდესაც 2012-2013 წლებში ბიუჯეტთან ერთად შემოიტანეთ ძირითად მიმართულების დოკუმენტი, თქვენივე გადაწყვეტილებით აქ ყველამ დავამტკიცეთ, რომ 2016 წლისთვის მთლიანი შიდა პროდუქტი უნდა ყოფილიყო 40 მილიარდი. დღეს ბიუჯეტის ცვლილება, რომელსაც ვიხილავთ ჩვენ 2015 წელსაც პირდაპირ გიწერიათ, რომ 2016 წლის მთლიანი შიდა პროდუქტი უნდა იყოს 32 მილიარდ 800 მილიონი. ანუ დაახლოებით 7 მილიარდი შესაძლებლობა დაკარგა ბოლო 3 წლის განმავლობაში თქვენივე გათვლებითაც საქართველოს ეკონომიკა. დაახლოებით 2 წელი და 9 თვეა ხართ ხელისუფლებაში. ეს არის დაახლოებით 1000 დღე. დღეში 7 მილიონი შესაძლებლობას კარგავს ქართული ეკონომიკა. იმ ნაბიჯების შედეგად რა ნაბიჯებიც იდგმება. სწორედ იმიტომ რომ 2 წელი ვერ სრულდება ბიუჯეტი, სწორედ იმიტომ რომ პირველივე წელს 700 მილიონით გაირღვა ბიუჯეტი, სწორედ იმიტომ რომ პირველივე წელს საგადასახადო შემოსავლების შემცირდა 630 მილიონით, ყოველ დღიურად საქართველოს ეკონომიკა კარგავს 7 მილიონი შესაძლებლობას. სწორედ იმიტომ რომ იკლო ექსპორტმა, სწორედ იმიტომ რომ იკლო იმპორტმა, სწორედ იმიტომ რომ მცირდება ინვესტიციები, საქართველოს ეკონომიკა ყოველ დღიურად კარგავს 7 მილიონი შესაძლებლობას. სწორედ იმიტომ რომ ღებულობთ უაზრო რეგულაციებს, მათ შორის მიწის კანონთან დაკავშირებით, მათ შორის ვიზებთან დაკავშირებული კანონი, რომელიც ხან შემოდის ერთი სახით, ხან მეორე სახით, ამას აქვს თავის ფასი და ეს არის ყოველდღიურად ეკონომიკას უჯდება 7 მილიონი შესაძლებლობის დაკარგვა. სწორედ იმიტომ რომ არ ვითვალისწინებთ არც სავალუტო ფონდის, არც მსოფლიო ბანკის, არც ერთი ექსპერტის აზრს ეკონომიკურ საკითხებში, ამას აქვს თავისი ფასი და ეს არის 7 მილიონი შესაძლებლობის დაკარგვა ყოველდღიურად. სწორედ იმიტომ რომ ქვეყანაში არის არაფორმალური მართვა, ვინმეს მოსწონს თუ არ მოსწონს ასეთი შეფასება, ეს არის რეალობა. სწორედ იმიტომ რომ არ ხდება ოპოზიციური აზრის გათვალისწინება და სწორედ იმიტომ რომ ამას ყველაფერს ემატება უნიათობა მთავრობისა, საქართველოს ეკონომიკა ამაში იხდის თავის ფას და ეს ფასი არის ყოველდღიურად 7 მილიონი. და როდესაც აქ ერთმანეთს ვეკამათებით, როდესაც ვიცავთ რაიმე თქვენ, როდესაც იცავთ ნებისმიერ ნორმას, რომელიც არის შემოსული მთავრობიდან, საღამოთი დაღლილები აი ამ პოლემიკით, აი ამ დებატებით, აი ამ ურთიერთ ასე ვთქვათ უთანხმოებით, უნდა დაფიქრდეთ და უნდა მიხვდეთ, რომ იმ დღეს თქვენი დაცვის ქვეშ საქართველოს ეკონომიკამ დაკარგა 7 მილიონი შესაძლებლობა. ეს არის დაკარგული სამუშაო ადგილები და ეს არის სამწუხარო დაკარგული პერსპექტივა. მე მოგიწოდებთ დროზე მივიღოთ გადაწყვეტილებები, შევამციროთ გადასახადები, გავაუქმოთ ის რეგულაციები, რომ ეკონომიკა ამოქმედდეს და არ იყოს